ოპ ადამიანებს, სასულიერო პირებს, ერისკაცებს გვაერთიანებს. ეს არის ქართული სულიერების და ქართული ცნობიერების მიმართ ის ძალადობა, რაც ხორციელდება საქართველოში და განსაკუთრებით ბოლო ხანებში. ამიტომ ჩვენ ყველა შემთხვევაში შევეწინააღმდეგებით ამას და ერთნი ვიქნებით, მიუხედავად სხვადასხვა ორგანიზაციების, თუ სხვადასხვა პარტიების, თუ სხვადასხვა პოზიციაზე მყოფი ადამიანების გაერთიანებას დავინახავთ აქ. იმიტომ რომ ეს არის ყველა პოლიტიკაზე და ყველაზე მაღლა ის, რამაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანი დღეს მოგვაერთიანა. აქ არის ერთადერთი სიყვარული და პატივისცემა ჩვენი სარწმუნოების მიმართ, ჩვენი სამშობლოს მიმართ და იმ ტრადიციების მიმართ, რაც ასე ძვირფასი არის და რაც საუკუნეების განმავლობაში შემოინახა ჩვენმა ერმა. და რაც არ უნდა დაკარგოთ, რომ არ ავიტკიფოთ ამ სოფლიო ინტეგრაციას და გლობალიზაციის პროცესში. როგორც უწმინდეს მებრძანა, ერთგვარი იმუნიტეტი უნდა გამოიმუშაოს ქართულმა კაცმა, რომელიც რაც ისაღებია, მივიღოთ და ის რაც ყოლა დაუშვებელია და გამორიცხულია, რომ ქართველმა მიიღოს და განსაკუთრებით ხაზი გაუსვა უწმინდესმა, როდესაც ანტიდისკრიმინაციური კანონი მიიღო უწმინდამ, რომ თქვენ უკანონობა დააკანონით და არც ერთი ქართველი ამ კანონს არ დაემორჩილებაო. სწორედ უწმინდესის მოწაკურთხევას ვასრულებთ ახლა ჩვენ, რომ არ ემორჩილებით ანტიდისკრიმინაციურ კანონს და არასდროს ქართველი ხალხი არ დაემორჩილება სიბრძნის პროპაგანდირების საქართველოში. ახლა ეს ჩვენი იდეა ფიქსი კი არ არის და ვიღაცეების შიში კი არ არის. უბრალოდ ეს მცდელობა თავიდან ბევრი არის იმისათვის, მეგობრებო, მაქსიმალურად გააზიარეთ პირდაპირი ეთერი და მოდით აქციაზე. მედი აქ ბლოკავს ჩვენ და უნდა რომ აქ დაგვეტაკოს ხალხი, რომლებიც გამოირჩევენ პროვოკაციული განცხადებებით, აკაპირებენ მოსულს. არის უმარტივესი. ყველაზე ადვილი სამართავი არის ლოტები, მეძავები, მამათეულები და ნარკომანები. ესეთი საზოგადოების მართვას არაფერი არ უნდა. ნარკომანს ერთი დოზა დაანახე და ყველაფერზე ხელს მოაწერს. მამათმოვალის და ახლა მეძავის ჯარგონი იყო, ხო რა არის, რა მეძავი ქალი ყველაფერზე ყველას ახვდებიო რა და ამიტომ არც ერთ შემთხვევაში ჩვენი საზოგადოება ჩვენ ვიზრუნოთ იმისათვის, რომ ჯანსაღი საზოგადოება ჰქონდეს. და პირველ რიგში ამას ეკლესია აკეთებს და მადლობა ჩვენ სასულიერო პირებს, ჩვენს უწმინდეს, ჩვენს მეუფეს, რომელიც აგზავნდება, ჩვენს მამებს, ცოლსებს, რომლებიც აუცილებლად როგორც ეგან აღნიშნეა პირველები უნდა იყვნენ და დგანან და არასდროს არ ამოეფარებიან სამცხეს უკან უკანდან პირველი შემოუწოდებენ რომ დაიცვათ სამცხეობა და ზნეობა. პატარა მონაკვეთს შეგახსენებთ ძველი აღთქმიდან და ეს ბიბლიური კანონზომიერება, როდესაც ბალაკი იყო ისეთი წარმართი მეფე, მთელი წარმართული სამყარო დაიპყრო და მიადგა ისრაელს. რამოდენიმე შეტავა განახორციელა ვერ იღებს და ესეთი ჩვეულება ჰქონდა ბალაკს, რომ სხვადასხვა ერებს, რომელსაც იპყრობდა, იქაურ რელიგიური კულტის მსახურების საბჭო ჰქონდა და სხვადასხვა მოგვები, ჯადოქრები და ასე შემდეგ ჰყავდა შეყვანილი და მოიწვია ეს საბჭო, რელიგიური საბჭო, ასე თქვა და კითხა რომ გენერალო, აი ყველანაირად ათას მაგათ აღმოთებით თქვა რაოდენობრივად ტექნიკის თვალსაზრისით ყველაფრით, რატო ვერ ვიღებთ, რატო ვერ ვახერხებთ რომ დავუფროთ ისრაელს და ერთ-ერთი ეუბნება ჯადოქარი ბაალი ერქვა რომ მეფეო შენ ამ ქვეყანას ვერ აიღებ, იმიტომ ამ ქვეყანას ვერ იფაროს, რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ისეთი რამე უნდა ჩავადენინოთ რაც ღმერთის მადლს დააშორებს ვამერსო და მერე აიღებო და ურჩიოს ასეთ რამეს, რომ ყველაზე ულამაზესი ქალებიო გამოვარჩიოთ და დაუშვათ ისრაელიანი კაცები უიარაღო ქალებს რომ დაინახავდნენ, შეუშვებელი განაჩინეო და ამ ქალებმა უნდა მოახერხონო რომ ცოდაში ჩააგდონო კაცებიო და მართლაც ესე მოიქცევიან, გამოვარჩიოთ ულამაზეს ქალებს, შეუშვებელ დანაშინ სამწუხაროდ ისრაელიანი კაცები შეუშვებელ მათ, დაეცემიან უშულცოდვაში მათთან და ამის შემდეგ აიღებს. ანუ ანამ სანამ ჩვენ ვახერხებთ ერი და ბერი,
ერთობას იმაში, რომ ამ სატანური მასშტაბის წინააღმდეგ გამოდიოდა და არ ვატარებდნენ ღმერთის ფარულობა საქართველოს არ დატოვებდა ღვთისმშობელი ყოველთვის შემოწევა. ისეთი მოვლენები და პროცესები განვითარდება, რაც პირდაპირ ხელს შეუშლის აი ამ სიბილცის პროპაგანდირებას და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა თუ არა ღვთის დაშვება და ღვთისმშობელი და ღვთისმშობლის დიდი წყალობა გუში რაც ამათმა გააკეთეს. ეს ხო პირდაპირ ლუსტრაცია იყო მათი იმ ზრახვების რაც სინამდვილეში ქონდათ, ხო? ჯერ რა მოხდა რუსთავიოზე, როდესაც პირდაპირ აი ესეთი აუჩე გაუგონარი სიბილცი და გინებით. როგორ შეიძლება ტერს ტროლად უნდა დახვდე და ვაშკაცურად მომივიზე. დარი და ცოცხალი აგინო, ეს რაზნიობა, რაზდილობა, რა ოჯახი შულობა, სად გაიზარდნენ? ეს არის პირდაპირ პროვოკაცია. და კიდევ ერთხელ ვამბობ, სისხლიან დაპირისპირებაზე წასვლები არიან ეგ ხალხი, ოღონდ თავის მიზნები და ზრახები განახორციელონ. და მერე გაიქცევიან, უკუცხლავენ აქედან და ანწუხელიძის და შინდისელი გმირების დროში. ბიჭები უნდა შეეხოცონ და შეეწირონ მათ აი ამ ბიძუ პოლიტიკას. ამიტომ ჩვენ ძალიან წყნარად, შუბად, ერთობით ყველანაირად უნდა შევუშალოთ ხელი სიბილცის პროპაგანდას და ღმერთი აუცილებლად შემოწევა. და იმ პრაიდის განცხადება კიდე გუში და დღეს პირდაპირ ააშკარავებს მაძრახებს, რომ აქ არანაირი ანტიოკუპაციის აქციები არ იმართება. აქ იმართება პირდაპირ აქციები იმისათვის, რომ მოხდეს ამ დიდი სიბილცის პროპაგანდა და მერე ამის ყველაფრის სახელმწიფო რანგში აყვანა და კანონმდებლობის რანგში აყვანა. ამას ჩვენ არ დაუშვებთ. არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ და დადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ეკლესიას და დადლობა თითოეულ თქვენთანგანს, ვინც არ დაიზარეთ და განხვდეთ. აუცილებლად მოუწოდებთ გადაურეკეთ ყველას, რომ საღამოთი სამსახურის მომი მოვიდნენ და ერთად დავდგეთ, რაც უფრო ბევრი ვიქნებით, უფრო ანგარიშ გასაცემ ძალად მიგუჩინოს. ეს მარიონეტი ხელისუფლებას და უფრო მეტად დაინახავენ საქართველოში მყოფი თუ უცხოური მისიები, რომ ქართველიერი არასდროს არ შეიძლება ბიძა ცხოვრების ასეთ ძალადობრივად თავს მოხოვოს. და კი ბატონო, ჩვენ ვითანამშრომლებთ ნებისმიერ ქვეყანასთან, მაგრამ არის წითელი ხაზები, რომლის გადაკვეთას უბრალოდ წარმოუდგენელია და ეს არასდროს არ მოხდება. ეს უნდა მიხვდნენ ჩვენი ეგრეთწოდებული პარტნიორები, ამას უნდა მიხვდნენ და ეს თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა დავანახოთ ამ ხარს. ამიტომ ჩვენი ერთსულოვნება, ჩვენი ერთობა და სიმრავლე განაპირობებს სწორედ იმას, რომ მიხვდება ის ხალხი ერთხელ და სამუდამოდ, რომ განაბრძოლას შეაჩერებს ბოლოთი, არ შეაჩერებს. რა თქმა უნდა, ქრისტიანობის სიწმინდის წინააღმდეგ ეშმაკი ყოველთვის იბრძოლებს. მაგრამ თუ ჩვენ ერთად ვიქნებით და ერთსულოვანი ვიქნებით, სადაც 2 და 3 შეიკრიბოსო, ჩემი სახელი ვიქორო მოცხოვარი ამბობსა. სადაც 20-30000 და მილიონი ადამიანი შეიკრიბება უფლის სახელით, იმერს ვინ რას დააკლებს? დაიხარეთ ქრისტეში ერთო ჩვენი ხალხო, ჩვენი მამებო, ჩვენი მეუფე, ყველა დიდი მადლობა. ესე ერთობით, ესე წნარად, აკადემიურად დავდგეთ და პრინციპულად დავეცოთ ჩვენი ყველაზე მთავარი, რაზეც უნდა დაფიქროთ, ქართული სახელმწიფოებრიობა. ეს არის ქართული სულიერება და ქართული ცნობიერება. ამის გარეშე ჩვენ მომავალი არ გვინდა. ერთმა დაგვიფაროს გადაგვარებული შულებს, რომ უყუროდ და ეს მოხდეს იმის ხარჯზე, რომ ვიღაც აქ ასოლიდარობს და ფიქრს ამუშავებს. დაიხარეთ. ლევა, შეიძლება? დაიწყე ამ ბობჯერ ირაკლიამ ხო მე შეძა დაუდეთი და შემდეგას ვეთქვი ირაკლი ამtilde ვარგვარად იცი რა არის რაღაცას უნდა დავარქვა სახელი რომ მე იმას ბრძოლა გამოუცხადოთ რა და ვთვლი რომ ერთი შპოტი შემომტანი არის ტერორისტი რა ჩვენ ახლა აქ ვინ შეკრება ხო ესე გვატარორებს ხალხი ცდილობს ის ცოტა ბევრია თუ რაც ხალხი ცდილობს სად გაგონიელა რომელ ქვეყანაში რომელი ევროპის თუ სამე სხვაგან სადაც ხელისუფლება ხელისუფლება თვლის თავს რომ ვიღაცა ჯგუფი შფოთი შემოაქ ქვეყანაში და ეს არის ხელისუფლების მხრიდან მხარდაჭერილი გამოხატვის თავისუფლება აქვს 11 სექტემბერს ბომბი თვითმავები რომ დაეჯახენ ესე გამოდის რომ ეგან ზიგენს გამოხატვის თავისუფლება ჰქონდა. და მოდი გავამართლოთ ეს. დღეს ცდილობს ტერორისტი
მითხრას მე რომ მე ჩემნაირია. აგერ ახლა ახანე დადიან, დაწციან, გვერდით დგებიან, ცილობენ რომ წამებული სიმიჯი შეიგნოს, არა დიდება უფალს, რომ ამას ჩვენ ვითფენთ. და გვაძლევს ძალას მოთხენის რა. მაგრამ კი ლე გიგი რა თქვა გურამ ფალავანდიშვილი, ძალიან კაი კაცია და მეკლი მეგობრად მას მადა. რაშია საქმე იცი სასამართლოზე ეგე თვითონ გაახმოვანო. სასამართლოზე მოსამართლემ გურამს გამოუტანა გამართლებელი რაღაცა, იმიტომ რომ პოლიციელი არ დაჯილიყოს. ესე იგი სასამართლომ ადგა და წაახალისა პოლიციელის უკანონობა. კი, გურამი კაცია და შოუნდო იგენს და სწორი მართლმადიდებლური საქციელი გააკეთა, მაგრამ გეკითხებით, უკუმა რომ ყოფილიყო? ესე იგი სასამართლომ დღეს თქვა, რომ აღარ არსებობს. სასამართლომ მე მითხრა, რომ თუ შევხვდები მე უგუნურ პოლიციელს, მე მაგ თქვენის ვალდებულება. თქვენ წარმოგიდგენიათ რა მითხრა? და რომ შევაკითხე, რომ მე პოლიციელი არ უნდა იყოს უგუნური, ან გიჟი? ახლა 500 ლარი და გაჯარიმებო და ვერ დამაჯარიმებ, დამდარებულია სტომა მე თქვა. ანუ სასამართლო კანონს კი არ კითხულობს, თვითონ იგონებს კანონს. და ახლა გეკითხებით, ჩვენი ხელისუფლება ნორმალურია საერთოდ? აგენის დაწერილ კანონს ჩვენ რაფერ უნდა დავეთანხმოთ? მეუნება ადამიანსო უნდა ცეო პატივიო, იმიტომ რომ დილასო იგიო გაფეცკაცი იღვიძებსო, სამ საათჭიო მერე ქალიაო, მერე არ ვიცი ჯიხვია თუ რა ცხაა კიდო. და რაფერ მე ვექცე ამას? მე რა უნდა გავაკეთო, რომელმაც ვიცი ვინ ვარ მინიმუმ? ამ კითხვებზე უნდა გავცეთ პასუხი, თარა ჩვენონ არ ვართ იმფერ დიდება კიდო უფალს რა. ილიამ ერთი სიტყვა და ერთი კითხვა დასვა, რომ რანი ვართო და დღესაც იმპერიერი ვართ, ალბათ ცოტა თვითმობაც უნდა გქონდეს, რომ ავდექით და მოვკალით, იმიტომ რომ იმ კითხვაზე პასუხი ვერ გეცე. და ვაკი იმიტომაა აგენი რომ თავზე ბაზია რა, იმიტომაა ვიღაცა ჩამოდის და რაცხას მეკაჩავება რა. დამენს დაგე დამენს გავშევო მეუნება და ვერ დაგენს გავსები მოვტები რა. და სიცოცხლე მინდა ქართველებს უნდა სიცოცხლე, დიდება უკეთ შენ შენდებას ვითხოვ. მოგესალმებით მეგობრებო, ერთად ვიყავით სასამართლოზე და მართლა დაფიქსირდა ეს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაყოფილი იმით, რომ თხულს დაგაბრალებენ, მაგრამ არ დაგაჯარიმებენ და ეს ყველად მიუღებელია. ეხლა რა მინდა თქვა, რომ წავიკითხე გაცხადება, რომ ის ადამიანები, რომლებიც ეს დღეები აქ აკეთებდნენ აქციებს, მოდიან აქ და ჩვენ გვიპირისპირდებია, როგორც თითქოს პრორუსულ ძალებს და ანტი, ვიცით, თითქოს ოკუპაციის წინააღმდეგ არავართ. ჩვენ აქ და თუ ასეა დამეთახმეთ, ვართ ოკუპაციის წინააღმდეგ მოსულები? ეხლა ჩვენ იმას ვიტყვით და ისინი თუ ამაში გვიერთდებიან, მაშინ შემოვიდნენ. ჩვენ ერთიანი საქართველო გვინდა, მაგრამ ამასთანავე ჩვენ გვინდა ზნეობრივი საქართველო. ზნეობრივი საქართველო უნდათ მათ. თუ ისეთი განცხადებები უნდა გააკეთო, როგორც იმ წერილში იყო, რომ აი ეს ტერმინები, რომ თითქოს გამოხატვის თავისუფლება, ადამიანის უფლებები, ჩვენ ვიცით რაზე არის საუბარი, ხო ამაში? ადამიანის უფლებების სტანდარტი დღეს ევროპულ და გაერო სტანდარტებით არის პრაიდის უფლება. და პრაიდის უფლება არის პატარა ბავშვების გამოყვანა ქალი მეძავის ფორმაში მამათმავლების გასართობად. აი ეს არის ის სტანდარტები, რომელთა წინააღმდეგობაში ჩვენ ვდებენ ბრალს და თითქოს ჩვენ ადამიანის უფლებების წინააღმდეგ ვარ. მე ცოტა ხანი შევჩერდები, მე უფრო მოვძანდა და გადავცემ სიტყვას. ქრისტეს მიერ სიყვარულით კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეხლა აქ არის საუბარი იმის შესახებ, რომ ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი აპროტესტებდა
იმ ოკუპაციას, რომელიც განახორციელმა ჩვენმა მეზობელმა სახელმწიფომ, რუსეთმა. რა თქმა უნდა, ამაში ვართ ჩვენ ყველა ერთიანი. და მე ამას ვერავინ ვერ მასწავლის, იმიტომ რომ მე პირადად 2008 წელს, როდესაც მაშინდელი ხელისუფლების წევრები ერთმანეთს ასწლებდნენ წითელ ხიზზე და აგერ მეზობელ ქვეყნებში, მაშინ ჩვენ სასულიერო პირები და ის ღირსეული მამულუშვილები, რომლებიც ბრძოლის ველზე გმირულად დაეცნენ და დაყრილი იყვნენ მათი მხრიდან, უპატრონოდ იხცნებოდა მათი გვამები და ძერები და ხეცი საჯიჯგნად გახადეს, აი მაშინ ჩვენ ვიყავით იმ წინახაზე. მე პირადად 19 წლის ბიძაშვილი, მათგან მიგდებული, დატოვებული წინახაზზე, რა თქმა უნდა, ბიჭებმა, თქვენ იცით, როგორი გმირულად იომ ეს ყველაზე ძვირფასი, რაც ღმერთმა უბოძა ადამიანს, საკუთარი სიცოცხლე გაიღეს თითოეული ჩვენთაგანისათვის, ჩვენი სამშობლოსათვის. და ეს იმიტომ გაიღეს და იმიტომ დაღვარეს სისხლი, რომ იმისთვის კი არა, რომ ვიღაცა გაუკუღმართებულ ადამიანებს მიეცეთ ეხლა საშუალება და ეპატრონონ ჩვენ ერს და ჩვენ ზევიდან გვითხრან ისე, თითქოს ჩვენ უნდა ვაპროტესტებდეთ რაღაცას. რა თქმა უნდა, დაუბრუნდები ზემოთ აღნიშნოს, რომ მე პირადად ჩემი ოპლობაში გაზდილი 19 წლის ბიძაშვილი ჩემი ხელით გამოასვენე და მიწას მივაბარე, როგორც ის სხვა ჩვენი გმირები. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ვართ ერთიანი, მაგრამ ჩვენ ვერ მოვახდენთ ეხლა კოჰაბიტაციას იმ ძალებთან, იმ ადამიანებთან, ვინც იმ ჟამს, როდესაც ერს უჭირდა, იმ დროს, როდესაც ერი ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე იდგა, ისინი გარბოდნენ საზღვებზე. ამიტომ ეხლა საუბარი ის, რომ მოვიდნენ და დადგნენ ისინი, იცით რა არის, აქ რომ დადგე, თუ სინდისი გაქვს შენ, თუ შინაგანი ქართული გული გიძგერს, იცით რა არის, ჯერ უპირველეს ყოვლისა თვალი უნდა გაუსწორო იმ ზეციურ საქართველოში მგმირებს და მერე უნდა დადგე იქ, სადაც არის დასადგომი. აი ეს არის, მეტი არაფერი. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ჩვენ მამულიშვილებს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ პირადად, მე ალბათ არც უნდა მიწევდეს აქ ამოსვლა და რა თქმა უნდა ვკადნიერდები და ვაძლევ ბევრის უფლებას ჩემ თავს და შენდობას თქო, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ჩვენ სოწმინდეს პატრიარს, ჩვენ დამაშვრალ მამას, მაგრამ ბერი მაშინ გამოდის, როცა ერი ვერ დგას მოწოდების სიმაღლეზე. სადახართ კაცებო, სადახართ ვაჟკაცებო, სადახართ მილიცელებო, გამოდით და დადექით იქ, სადაც არის ერის ღირსება, სადაც დგანან სულიერი მამები, თქვენი მამულიშვილები, თქვენი ძმები, თქვენი დები. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა ის მოვლენები, რაც განხორციელდა, აი სულ რაღაცა ცოტა ამ დროში, როდესაც სახელმწიფოსა და სახელმწიფო სტრუქტურასა და ჩვენ ახალგაზრდებს შორის, რომლებიც აღშფოთებულნი იყვნენ იმ ყველაფრით, რაც ხდებოდა ჩვენ სერში, მოხდა ერთგვარი შეტაკება, დასახისნენ ახალგაზრდები, მაგრამ თუ განსჯის უნარი არ დაუკარგეთ ჩვენ ქართულმა ერმა, თუ ჩვენ ძალიან გთხოვთ სიმშვიდე შეინარჩუნოთ, ძალიან გთხოვთ სიმშვიდე შეინარჩუნოთ, მამანო, ძმანო, მოუსმინოთ მეგობრებო.
ძალიან ხოთ, მომისმინეთ. მომისმინეთ, მამები ჩადეკი, მამები წადით და შუაში ჩადეკით. მამები ჩადეკი შუაში. არ გინდათ ვეგეთები. დამშვიდეთ მეგობრებო, არ გინდა ეგეთები, არა დამშვიდეთ. ეცე, დაიქიეთ, დაიქიეთ. ეს ხალხი დილით გამოდის გეიპარაც ანონსებს შვენი ერაძეები და გვარი შემარცხვენელი ტიპები და ეხა მოდიან თითქოს ოკუპაცია აინტერესებს. ვინარიან პედერასტები მართლა, რა არის ეს? სისხლის დაღურა უნდათ ამ არაკაცებს ამათ. დგანან აქ ხმას არ ვიღებ, ხო? ეხა მოდიან მიკროფონის აღება. ვინარიან ესენი? მოდი ეს მოდი ავყოთ ეს ამშვიდით. დილით გეიპარა ანონსებენ და ეხა უნდათ იმის მაიმ ჩატარება. მიკროფონში მამა აქერ გადმოვიდეთ მეგობრებო, არ მივახციოთ ყურადღება. არა, ეს ხალხი უნდა გაიყვანონ, იმიტომ რომ არის დაპირისპირება, ჩვეულებრივი პროვოკაცია. ჩვეულებრივი პროვოკაცია. კაცმა დილით გეიპარადი დაანონსა. ვიცი გასაგებია. და ეხა მოდის აქ პატრიოტიზმზე მელაპარაკება. რა? თან დამაანონსებლები არიან პრაიდის. ეგენი არიან დამაანონსებლები, ის თავხოტო არ მახსოვს გვარი ხოტორა და ხო არა, შულდაძე კაკრას იმათში არის თქმა. დილი ტიპემა დაანონსეს გეიპარადი. ხანო მომისმინეთ. აი მოძღვრები, მე უფე მოგვიწოდებ შიმშვიდისკენ. ჩოლობრივი პასარი ჩო. მე უფე იქით არის მის უბრალოდ ეგ არის. მიკროფონი შემოვატრიალე. იქით არის მის, არის მის თქვენი. უკან დაბრუნდეს მეგობრებო. გადმოდი, გადმოდი. ეთანზე, ეთანზე. ადმოიციეთ, ადმოიციეთ აქ. მე პოლიციას მოუწოდე, პოლიციას მოუწოდებ, რომ პროვოკაცია აყვეთოს. ამ ხალხმა დილით გეიპარადი დაანონსა და დღეს პატრიოტიზმზე გველაპარაკებიან. ეს კოლექტიური გაბუნიები. მაგათი მიზანი არის სისხლის დაღვრა. და ჩვენ უნდა ვიყოთ მათ პროვოკაციაზე მაღლა, თუმცა ეს არ ნიშნავს შემგუებლობას. მეგობრებო, გადმოვიდეთ. დაბლა ჩავიდეთ, დაბლა. ნატოს დროშას კიდევ მიჩივს. ტიპემა დილით პრაიდი დაანონსეს, LGBT პრაიდი დაანონსეს, ეხლა აქ მოდიან პატრიოტიზმზე გველაპარაკებიან. აქ ჩვენი, ამიტომ ყველას, ვისაც არ გინდათ აქ რომ დაპირისპირება იყოს, ესენი მოდიან პირდაპირ, ესენი პირდაპირ მოდიან ომზე. ჩვენ სიმშვიდით რომ შევძლოთ აყვეთა ამისი და არ დაშვება, აქ უნდა მოვიდეთ სიმრავლით, სიმშვიდით, მოძღვრების და მამების კურთხევით და მორჩილებით ვიყოთ. ესაა მიშამ შულდაძე გასაგებია, ვინც არის და პროვოკაცია არის. ესაა ეს მინდა თქვა. აქ არიან მოსული ადამიანები იმისთვის რომ მოაწყონ პროვოკაცია და დაგაპირისპირონ ერთმანეთთან. რუსავი ორი დამთავრებულია. ევრო ნაცების ოგინი საქართველოში დამთავრებულია. ეხლა რა მინდა გითხრათ?
პოლიციას თხო, აი ეს მარაზმატული ჯგუფი, აი ამ ერის გამყიდველი ადამიანების, მიშამ შურდაძის ხელმძღვანელობით, გადაიყვანოს იქ მხარეს. წავიდნენ! და მალე საქართველოდან წავიდნენ. პოლიციას თხო, ეს მარაზმატული ჯგუფი, რომელიც ამდენი დღეების მანძილზე ღამის სერენადებს უმღეროდა და საქართველოს შეურაცხყოფას აყენებდა, ნარკოტიკებით გაჟღენთილი ადამიანები ბასიანიდან და ხილიდან მოსული აქ, LGBT დროშები შეარაღებულები, წავიდნენ აქედან. ევრონაცები, რომელმაც გაყიდეს საქართველო. ევრონაცები, რომელმაც გაყიდეს საქართველო. 20% რუსებს ჩააბარეს, 80% ამერიკის დროშის შემოხვეულები, მათგან დაფინანსებულები, ეხლა აქ მოდიან, წადით აქედან. საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს. დადებით პარტია. ამ ხალხმა დილით LGBT აქცია დაანონსეს, დათო და შენეგ მოგწონს? მაგათ მონაილაპარაკონ პატრიოტიზმზე. ნანანო და ძმანო, თქვენი ყურადღება. ეხლა ძალიან გთხოვთ, შეინარჩუნოთ სიმშვიდე. ეს არის თხოვნა, პირველ რიგში შეინარჩუნოთ სიმშვიდე. რა თქმა უნდა, ჩვენი ძალოვნები, საქართველოს პოლიცია, როგორც მრავალგზის მათ დაუმოწმებიათ, რა თქმა უნდა, დადგებიან ხალხის ვერძე და ეს ნიშნავს იმას, რომ მათაც უნდა მივცეთ საშუალება იმისი, რომ მშვიდობა დაამყარონ, გამიჯნონ ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ადამიანს დედა ეკლესია ჩაიხუტებს გულში, მაგრამ არსებობს სიტყვა სინანული. როცა ისინი დაგმობენ იმ LGBT იდეოლოგიას, რომლის გვერდზეც დგას ნაცმოძრაობა და მათგან ანასხლეტი პიროვნებები, აი მაშინ შეიძლება მოვიდნენ ისინი და დადგნენ ჩვენ გვერდზე. თუ ისინი შეინანებენ, თუ ისინი დაგმობენ იმ სოდომისტურ, იმ აღვირახსნილ კამპანიას, იმ შეთქმულებას, რაც ჩვენი ერის წინააღმდეგ მიმდინარეობს. ასე რომ, ქართველო ქუცე კაცი, გამოდით, რათა შევძლოთ დღეს მშვიდობიანად, ქრისტიანულად, მართლმადიდებლად, ქრისტიანებით დავამთავროთ და წერტილი დავუსვათ ერთად და სამუდამოდ. ამ ყველაფერს მერთმა დაგნოცოთ, მერთმა გაგაძლიეროთ. ჩემი თხოვნა არის, ყურადღება იქონიეთ აქეთკენ. რა თქმა უნდა, იქნება ისეთი ჯგუფები, რომელიც შეიძლება შემოვიდნენ და რაღაცა პროვოკაცია განახორციელონ, მაგრამ ჩვენ არ მივცემთ ამის საშუალებას, მხოლოდ ჩვენი სიმშვიდით. აი ეს არის ჩვენი იარაღი, ჩვენი ცარიელი ხელები, აი ეს არის ჩვენი იარაღი, ღვთის სიტყვა, ღვთის სიყვარული. ჩვენთან არს ღმერთი. ეხლა ცოტა ხანში გადავიხდით მერე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პარაკლის და ჩვენ ყველა მორჩილებით, თანდაბლობით მოუსმენ და შევხვდეთ ზეციურ დედოფალს, რათა მშვიდობამ დაისადგუროს ჩვენ ერში და ჩვენ ქვეყანაში. ამინ. საქართველოს მომათმოვლების გარეშე გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! კიდევ ერთხელ მინდა ხოლმე განსაკუთრებით აქ სამართალ დამცავებს, რომ დაიცვათ წესრიგი. ჩვენ აბსოლუტურად მშვიდობიანად აქ მოვედით. ეს პროსპექტი ამ საცოდავის აზიზღარი ადამიანების არ არის. ეს ღამი სერენადები თბილისში უნდა დამთავრდეს. ჩვენ შვილებს უნდა მიეცეთ აქ თავისუფალი მსოფლიოს საშუალება. მარტო ის არა, რომ LGBT ორგანიზაცია რაღაც და გადაგება არ მოხდეს ამისი დამსვობა, არამედ აქ რაღაც გაუკუღმართებული ცნობიერების ორიენტაციის ადამიანები იკრებებიან
და აღარ ამთავრებენ ამ თავის სატანურ ორგიას. ეს უნდა დამთავრდეს საქართველოში. მშვიდობას გაუმარჯოს. საქართველოს ერთიანობას გაუმარჯოს. ვისაც უნდა შემოგვიერთდეს ამ ერთიანობაში და ვინ დეფუნქციური ძალა წავიდეს, საიდანაც იმართებიან იქ წავიდნენ. პოლიციელებს ხოლმე რომ მიაქციონ ყურადღება. ნარკოტიკებით გაჟღენთილი ეს ადამიანები აქ რომ მოდიან, ან კიდე რუსთავი ორიდან და სხვადასხვა საელჩოებიდან დაორგანიზებული ადამიანები შეაკავონ და თავიანთ იქ იმ საელჩოებთან და იმ ორგანიზაციებთან მიიყვანონ, საიდანაც იმართებიან და სადაც ფულს იღებენ. ჩვენ თავი დაგვანებო ქართველებს. ეს ჩვენი ქალაქია, ჩვენი თბილისია, ჩვენი რუსთაველია. დაიხარეთ ჩემო კარგებო. რეაქცია, ინფორმაცია უნდა გავაჟღერო და აქციის მონაწილეებისთვის საინფორმაციო განცხადება. აი ხე გორძე იქნება ადგილი, სადაც დარიგდება თეთრი ნაჭრის ხელსახოვები, რომ გავარჩიოთ ერთმანეთი, იდენტიფიკაცია მოხდეს, ორგანიზებულად არ მიაწყდეთ, შვიდათ, ნორმალურად იქნება. პატრიცებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ძმის კარგი მოწოდება არის, უბრალოდ ეხლა კიდე რო არ მოხდეს ამ ხალხის იქით გადაყვანა, გადმოყვანა, ჩემი აზრით ცოტა ხანს მერე ერთად კიდე ლევანთანაც ერთად გავიგავლებით და როგორც უკეთესი იქნება, უბრალოდ ეხლა რა ხდება, მემინდა თქვენი ყურადღება გაამახვილოთ ერთი წუთით რა, რასაც ეხლა ვიძახი. ჩვენი იარაღი, ეს არის კონსტრუქციულობა, ეს არის მშვიდობიანი ერის ღვთის წინაშე წარდგომა. ჩვენ უნდა დავანახოთ, როგორია ნამდვილი ჯანსაღი საზოგადოება ქართველი ერისა, ჩვენი ქვეყნისა. გესმით? და არა ის, რომ ეხლა ვიღაცა რაღაცას იტყვის და ვაიმიშით, გავეკიდოთ, ან აქეთ გამოიქცეთ, ან იქით დადეკით დინჯად, მაგრამ ტკიცეთ და მშვიდობიანად. ბატონი ლევანის ამ პოზიციას პატრიცემ ჩვენ რა თქმა უნდა, მაგრამ შეიძლება რაღაც იყოს ნიუანსები, რომელიც დასაზუსტებელი იყოს, იმიტომ რომ აი ამ თეთრი სახვევი შემოყვანა შეიძლება რაღაც გამოიწვიოს და რაღაცა თითქოს ორი მანაკაც ვართ დაყოფილი და არ გვინდა რომ ესე ვიყო. მით უფრო რომ ჩვენ გვაქვს გუშინდელი მაგალითი რუსთავის ორი ჟურნალისტი დაგმოვიდა აქ. არ გვინდა ჩვენ დაფერეს. რა თქმა უნდა, აა, ყველა შემოგვიდა. არ გვინდა. აი, ხაი. აა, მასაც ხე. აა, მაგალითი. აა, ჩვენი სვანიზმა. მოგესალმებით ყველას, ძმებო. სვანიზმები არიან ბევრი. გითხვა აქ მადლობა იმ ადამიანებს, ვინც აქ მოსულები არიან. აქ იყო მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ მოდით, მოდით. რომ ვიყოთ ძალიან ბევრიო. ჩვენ ყველამ საკუთარ თავს შევხედოთ და კითხვა დაუსვათ. ვინ ვართ ჩვენ დღეს, როცა მჭირდება მოწოდება იმისთვის, რომ აქ სადაც კაცები, ნამდვილი მეომრები სამხედრო აღლუმს ატარებენ და პარადით უნდა ჩაიარონ, მამათ მავლებმა და პიდარასტები ატარებენ აქ აღლუმს და ამის საწინააღმდეგო აქციაზე ხვეწნა რომ ჩირდება, რომ ძმებო, დებო, გამოდით, რათა დაინახოს ყველამ, რომ ბევრნი ვართ. აღარა ვართ კაცები ქვეყანაში? კაცები არ ქმნიდნენ პოლიტიკურ ამინს სახელმწიფოში და ქვეყანაში? ვინ იბრძოდა? ვის ეჭირა ხმალი ხელში? ვის? თქვენ ხართ მეომრები და ჩვენ ვართ მეომრები, ჩვენ ვართ ჯარისკაცები. საჭიროების შემთხვევაში ვინც ვიბრძოლებ და არა ის ქათმები აქ რო ყვირიან. შეიძლება? შეიძლება ამაზე მოწოდება იყოს, რომ უნდა შევიკრიბოთ და ბევრნი ვიყოთ. ამ ქვეყანაში ქათმებს არაფრის მოთხოვნის უფლება არ აქვთ. მამათ მაულებმა უნდა იცოდნენ თავიანთი ადგილი. აქ მოთხოვნებს ვაყენებთ ჩვენ, კაცები. ძმებო, ვინც ახლა ამას ხედავთ, მოდით რა, დაგვიდეკით რა. ძალიან გჭირდება თქვენი მხარდაჭერა და ყველას გელოდებით რა. ძალიან გაიზარდა ხალხის რაოდენობა და გვინდა რომ კიდე გაიზარდოს რა. ძმებო, დაგვიდეკით.
აი ვაფრიდებით ამ პროცესებს და მინდა აღნიშნო რომ ის ადამიანები ვინც ამ სნეულებით არიან დაავადებული ფაქტობრივად არჩანა მე მეც ვხედავ ისეთ ადამიანებს ვინც მამათ მავლობით და დედათ მავლობის სნეულებით არიან და უფრო მეტი ჩანან ის ადამიანები ვინც მხარდამჭერები არიან უფლება ეგრეთ წოდებული უფლება დამცველები არიან ვინც რაღაც გრანტებით იკვებებიან აი ეს ადამიანები უფრო მეტად ჩანან აქ და იცით გავარკვიოთ რა ეს საკითხი და ეს მინდა ვთქვა რომ ეს შეიძლება წარმომითქოს რაღაც შეიძლება შეუფერებელი სიტყვა მათ მიმართ შენდობას ხო მოინანიერთ რა შემოკარგებო აი ვინც ამ გზით დადიხართ ვისაც აი ამ სოდომის სნეულება ჭით მოინანიერთ გვერდში დადიხდები მაგრამ თქვენს აი ამ ხადაგებას ჩვენ არ დაუშვებთ საქართველოში ეს იცოდი ძალიან აი როგორც სულიერი მამები აქ მეუფებდანება აი ყველას თხოვნა არის ისიც რა მესმის რომ თქვენ წნეხავენ იმ უფლება დამცველებს კიდე ფული აინტერესებს იქ ხელისუფლებაში კიდე წნეხია იმ საეჩუებიდან საიდანაც ეს უბედურება მოდის და გვესმის ეს ყველაფერი მაგრამ ამაზე მაღლა უნდა დავდგეთ ქართველები ზნეობა უნდა დავიცვათ სიწმინდე უნდა დავიცვათ მიგიღებთ არ არის პრობლემა მოდი ჩვენთან არ კრავთ ხელს არ გეუმები მაგრამ ნუ შეგვიგინებ ჩვენ სიწმინდეს აქ ნუ გამოივლით არ დაგიშვებთ გამორიცხულია მთელი ამერიკა რო ჩამოვიდეს აქ ვერ გაივლით გამორიცხულია ჩვენ ცოტა სხვა ხალხი ვარ ამერიკელებმა ვიეტნამში წააგეს საქართველოში ვერ წააგებენ წააგებენ ამიტომ ჩვენ კი არ გვინდა ეს დაპირისპირებები და არამედ პირიქით სიყვარული და მშვიდობა გვინდა ამისთვის მოვედით და ეხლა ეს მიშა მშვილდაძეები და ვიღაც ეს ღამის სერენადების ავტორები აქ რო ატარებდნენ რაღაცას ხო ჯობია რომ დროზე გონზე მოვიდნენ და მიხედოთ ამიან საქმეს იქ საიდანაც იმართებიან იქ წავიდნენ საქართველოს თავი დაანება და რუსთაველის პროსპექტს და კიდევ ერთი თხოვნა აქ უამრავი ხალხი მოვა ეხა ჩვენი მხარდამჭერები უამრავი ხალხი მოდის ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ამიტომ სამართალ დამცავებს ხო ძალიან რომ ჩაგედონ ეს პერიმეტრი და ეს ვიღაც საცოტავი ადამიანები აქ აი სასტვენები რო დაურიგეს ცხლები რო დაურიგეს რაღაც ისევ რომ ჩააცვეს რომ გახარია გადადექი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უცხოურ ენაზე გოვენ რაღაც ხო თავი დაანებეთ ამ ქართველების ზეწოლას ჩვენ ვერ მოგვიდეთ გამორიცხულია გაიხარეთ ქართველები ვერ მოგვიდეთ აქეთ გადმოინათლე დინამიკეთ შორის რო ეხო არის ნემო ადგილი განთავისუფლეთ ნამე მოდი ბიჭებო აქ გადმოდიან ახლა ნამე ბიჭებო ამები ადგილი განთავისუფლეთ ნემო რა უნდა კიდე ვინმე ეგა ბესო ძმანო და დანო ესე ვეცდებით რომ შეგეხმიანოთ ხოლმე რომ ბრძნობდეთ ერთმანეთს ჩვენ სასულიერო ბილები ხალხმა მოიმატა იმატებს ხოლმე სადაა მეუფლებას რა?
Salome, როგორ ძანდები? საგანგებო რეჟიმში ხო? აუ, რამის ხო? და. და მოსდა მიკროფონი? თუ რა მოვიდა? არ მოვიდა. ა? მოვიდა ისა მოვიდა. ეჩი თუ მოსდა. სატვირო. ა. კონტრაქციის მოთხოვნა იყო საზოგადოებაში ძალიან სერიოზული. იქამდე მივიდა საქმე, რომ ხო? ეგრე მო და ეხლა აწყობენ. ჩვენ იმეს მივედი. ა, დროშებს კიდებენ, ნახე, ნახე რა. დროშებს კიდებენ და იმას შვებინ. მაგათი სიმბოლიკა არის ეგა რა, აი დროშაკი ის. წალი ვის უნდა. გამოუშვება. წალი ვინმე სხვა არ გინდა? წალი. ეს არის ჩვეულებრივი ომი. ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური ნერვების ომი. არის თავის თავი. ამოვაცხადოთ რომ ფრანგებზე ვიყოთ. ალე. ალე სალე სადავი. და გორეთა მე. ალე. ერთი ადამიანის კედელზე რო გამოჩნდეს მინდა ეს ლაივი კიდე. სხვა ტელეფონი უნდა გადააზიაროთ. ლევან. შეიძლება უნდა გააზიარო ამ სტაი. მე ვერ გამოგიზიარე, შენ გააზიარე. მეუბნება როგორ ხედა ხალხი არ მომწოდა ერთ ჯიში აყოლა არა ამოხანი რომ მომსახურებიდან აბოთი ბუნდებიან და უბრალოდ იმ ადგილას იმ ადგილს უერთებიან სადაც უნდა იყოს სადაც მათი ადგილი აბსოლუტური უნდაერთობის გარკვეულია მოგეწოდა კიდევ ერთხელ და გამიჩხავთ შემოგვიერთდით. ამან ერთადერთი რაც ამას შეაშერებ რომ გამართონ თავიანთი ბიჭი ფრაიდი ეს იქნება ხოლმე ხოლმე ხალხის რაოდენობა. თუ იქნება ძევრი ვერაფერს ვერ გააკეთებ. როგორც კი შეაშემე რომ არ ცოტანი იცავსვე შეესწებია პროვოკაციას წამოგაგოს. ასე რომ იმასაც მე მეგობრებს ახლობლებს ამ ყველანი გამოვიდნენ და დადნენ იმ ადგილას ღირსეულ ადგილას სადაც ათი ადგილია ერთი და მე მინდა ეცოდე საზოგადოება ჩვენ არ ვხობთ საზოგადოებას ჩვენ სულიერი მამები ვცდილობთ და ვეცდებით რომ დევანდელმა შვიდობიანმა ერთგვარი ჭეშმარიტების დამოწმებამ ჩაიაროს მშვიდობიანად. აი ეს უნდა მოახერხოთ ჩვენ. უნდა მოხდეს ერის კონსოლიდირება. უფალი ამბობს, რომელი არა არ ჩემთან, იგი მტერ ჩემ და არს. და რომელი არა შეკრებ ჩემთან, იგი განაბრუნებს. ესო გამოწიოთ ასეული ბაზობა. მიკროფონი ჩვენი მიკროფონები არაფერ შუაშია საერთოდ. როგორ არ ოხოდება მე წულს იწევს. მე უფრო მაგალ დაიკავე და არ იმას ძოს მაგალ თქვენთან მოიწიეთ ახლოს. აი, ანუ
გამოატარეთ თიმიცი რა. მოდი ახლა შევსვლი. ა? კავშირზე რამდენია? ერთიკა. ერთიკა. ათასი კაცი როჭოს. აკეთა. ახალ ზემით გინდა? ალბათ დაგეია. გამოატაო თიმიცი რა, შემოძმაო. მოდი შეკრა, გამოატაო. ჩვენ ბატონო, ცოტა ხანი დაგველოდოს ეპისკოპოსი. ეხა იქნება საგალობელი. ლევან, ალბათ ვარ. ლევანი. ალბათ. რა გავაკეთე ნინართო? ჯო ციცოცხლისა დაძრახსა. აქ დგომა სახელოვანი. აქ დგომა სახელოვანი. აქ დგომა სახელოვანი. ეგ ენაცვალებ, ქართველებო. ა ეს მართა მაგარი თქო. ა ეს მართა მაგარი თქო. გაგაბრებო, შეგახსენებთ რომ ხალხი სულ უფრო და უფრო ემატება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი რაოდენობა, მოგიწოდოთ ყველას რომ გამოვიდეთ და შემოუერთეთ ამ აქციას. ამატებული რამე არსებობს. თორსა ერი და ბერი ერთად გას, მეგობრები. ამაზე აღმატებული აღარაფერი აღარ არის. ეკლესიის მრავალ სამიერი იმ გალობეს.
Ის გიხდით რომ ძალიან შეიძლება ხო ადგილს სასაუბრო უკრავს ხო მეუფესთან და საზოგადოებასთან. შეიძლება ალბათ უფრო კარგად ხოლმე ისაუბრო, მაგრამ რაღაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის, ჩემო კარგებო, აქ შეკრებილო ზიუფასო ადამიანები. როდესაც რაღაც გასარკვევი საკითხი არის, ეს გასარკვევი საკითხი დიალოგის მეშვეობით იყოს. ამიტომ ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ გვაქვს ტერიტორია დასაბრუნებელი, ეს იქნება აფხაზეთის ამაჩაპუნებული ნებისმიერ სხვა ეს კუთხე, რომელიც მიტაცებულია სხვადასხვა ოკუპანტის მიერ, მათთან საჭიროა დიალოგი, მეთანხმები თუ არა იმაში. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვიკწავენ დიალოგზე და სარწახვილით, დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. ხო, არა, როდესაც ჩვენ გვესაუბრებენ იმაზე, რომ დიალოგზე და სარწახვილითო, მაშინ ძალიან ძლიერი უნდა იყოს, რომ იარაღი დაიპყრო და რუსეთს მოერევით. ილუზია გვაქვს ამის? ეს კი საჭიროა დიალოგი, ხო? ამიტომ ეს იქნება ნებისმიერი ადამიანის რუსი დიპლომატი აქ ჩამოვატო, ჩვენ ჩავატო, საჭიროა დიპლომატიის სახე, ფორმა შეიქმნას, რომ მამ ადამიანებს ჩვენ ველაპარაკოთ იმაზე, რომ ის ჩვენი ტერიტორიები, რომელიც მიტაცებულია, დაბრუნდეს ისევ საქართველოს შემადგენლობაში. თუ ეს დიალოგი არ შედგება, სხვანაირად ჩვენ ამ ტერიტორიებს ვერ დავებრუნებთ. 30 წელი გახდება, რაც გვეკითხება ეს, რომ ვიბრუნოთ. ბეიკერი, შევარდნაძე, გორბაჩოვი ცდილობდნენ საქართველოს გახლიჩოს და მიაღწიეს. აფხაზეთი სამაჩაბლო იქი დარჩა, დანარჩენი საქართველო აქ. ხელი შეუწყო სააკაშვილმა და მისმენდევრებმა და შემდეგ აი ესე რჩება ეს საკითხი. ეხა სადაც არის, აი აქ ხედავდი ნატოს დროში მოსილ ადამიანს, აქ გოგონას რა, კონი აკადგას კიდევ რა, და ეს ნატო რას გეუბნება ისეთ საქართველოს თუ შემოვა ნატოში, მაშინ სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე ფიქროზე თავი უნდა დაანებოს. ჩვენ დანარჩენს დავიცავთ რაც არის. ესეთი ნატო გჭირდება ჩვენ? არ გინდა ეგეთი. ესეთი ევროკავშირი გჭირდება, რომელიც სამაჩაბლოს ამაზეს დაგოკარგინებს. ჩვენ გჭირდება დიალოგი ამ ადამიანებთან. რუსეთთან პირველში დიალოგი. ჩვენი ისტორიული წინაპრები ნებისმიერი გადახედეთ საქართველოს ისტორიას, შედიოდნენ დიალოგში თურქ-ოსმალებთან, არაბებთან, სპარსელებთან, შედიოდნენ დიალოგში, ხანდახან ხარკით, ხანდახან ძალით უბრუნებდით იმ ტერიტორიებს, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. დღეს ჩვენ გვაქვს დიალოგის მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი საშუალება, რომლითაც შესაძლებელია, რომ დავუბრუნოთ ეს ჩვენი კუთხეები. აი ეს საზიზღარი ხალხი, აი ეს მართლა ისეთი ადამიანები, რომელსაც ცალი ფეხი წითელ ხიდზე აქვს და ცალი ფეხი სადღაც სხვაგან კიდე ევროპაში და გაქცეულები არიან, ა პრეზიდენტი იყო ოდესის გუბერნატორი, როგორ უნდა გახდეს? ან ისი მიმდევარ რა უფლებით გამოდიხარ აქ რუსთაველის პროსპექტზე და ქართველებს გველაპარაკებ? რა უფლებით? ოდესაც კაცმა, პრეზიდენტმა საქართველოს მოქალაქეობა დატოვა, ოდესის გუბერნატორი გახდა, უკრაინის მოქალაქეობა მიიღო, დღეს საცოდაო დარბის იქ და იქაც არიღება სადაც არის. და დღეს აი ეს ნაშთები აქ გამოდიან და რაღაც ველაპარაკებიან საქართველოს. როგორ დღეხანან ის ადამიანები, აი ეს ბიჭები და გოგონები ამადგა ვერძე, მე არ მისმის. კარგი, ამას თავი დავანებო. დიალოგი არის საჭირო. არა ისე, როგორ ჩვენ ნახეთ 20 ივნისის საღამოს, არამედ სხვანაირად. დიალოგი არის საჭირო. ღირსეული ქართველი კაცები უნდა წავიდნენ რუსეთში და უნდა დაელაპარაკონ აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე. უნდა დაელაპარაკონ და მე ვფიქრობ, რომ ასი მეგობრებო, ასი დიალოგი უნდა შედგეს. აი ხარ ჩემი კარგები. Yeah.
ქრისტეს მიერ საყვარელო ისე ინფორმაციისთვის მინდა მოგაწოდოთ, რომ ჩემი ეპარქიიდან ჩამოვიდნენ და შემოგვიერთნენ აზერბაიჯანელი ძმები. აი, გენაცვალე. და მივესალმოთ. ანარია, მამაო. მე მოგეხსენებათ, რომ ჩვენ დიდ მეფეს ერეკლე მეორეს ასპინძის ომში 1500 აზერბაიჯანელი ახდა გვერდზე და ერთიანი საქართველოსთვის, მთლიანობისთვის მათაც დაღვარეს სისხლი. ამიტომ მადლობა მათ. ასე რომ ჩვენ არც ეთნიკურად ან რაიმე ნიშნით არ ყოფ საზოგადოებას. ეს სამშობლო, ეს ქვეყანა ჩვენ გვეკუთვნის ყველას. მაგრამ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ, რომ ის აღრეული, გაუკუღმართებული ჭალებში ფასეულობები მოახვიონ ერს, რომელიც ჩვენს მომავალ თაობებს დაღუპავს, წაწმიდავს სულიერად და ფიზიკურადაც გაანადგურებს. ამიტომ დღევანდელი ჩვენი შეკრება ეს არ არის პოლიტიკური კონტექსტი. ეს ყოველგვარი პოლიტიკური კონტექსტიდან არის დაცლილი. აქ არის ერი და ბერი. გამოდით ქართველო, დადეკით მშვიდობიანად, დავიცვა ჩვენი სიწმინდე. ჩვენ ვანახოთ ჩვენ საერთაშორისო მეგობრობას, საერთაშორისო ორგანიზაციებს, თელ მსოფლიოს, რომ ქართველი ერი, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის წილხოდომილი, მრავალსაუკუნოვანი ღირსებისათვის, ქრისტიანობის სიწმინდისათვის, რომელიც იცავდა ოდითგანვე და დღესაც დაიცავს ჩვენ მთელი მსოფლიოს წინაშე. აი, ეს უნდა ვთქვათ მშვიდობიანად, ჩვენი კულტურით, ჩვენი ერთად გომით, ურთიერთ სიყვარულით, ძმობით. აი, ეს არის მეტი არაფერი. ასე რომ დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ ღმერთმა. ჩვენთან არს ღმერთი. ასე იყოს. თქვენ ახლოს განაცხადება შეიძლება გამოსვლაში, რომ ჩვენ ამ ადამიანების მიწევა ბანები გამოაჩინეთ. ძინანის ეკლესია იყო ყველას. მამაო, ბანები უშო გამოსვლის, ბანები რო გამოსვლის. ხომ არ მიკროფონთან ახლოს ვიდა. ეი, რო ზანიშა ძიმას რომ ჩვენ მოწყობა განის.
საუბრებო შემოგვიერთდით. იცით რომ აი ძალიან მარომლებმა ცდილით Gay Pride-ი დაანონსეს, დღეს განცხადებას აუცილებენ და ხალხს მოუწოდებენ აქ მოსვლისკენ თითქოს ოკუპაციის გაპროტესტებისკენ. ამიტომ აუცილებელია რომ ჩვენ აქ ვიყოთ. რომ ავიცილო დაპირისპირება. როდესაც ისინი შეატყობენ რომ ჩვენ ცოტა ნაკლები ვართ, ისინი წამოვლენ ფიზიკურ დაპირისპირებაზე. თქოს ეს ნამდვილად არ არის გამორიცხული. ეს ის საქართველოს გაუმარ! გაუმარ! დაპირისპირება ჩვენთან. მათ ჩაუვარდათ კოზინაცარში რამდენჯერმე დღის განმავლობაში და ხვირ ბოლოთოების განმავლობაში და მათთვის ეს არის რაღაც აი როგორც მომაკვდავი დრაკონი აი პუს რომ მოიქნევს და მორიელი აი რაღაც აი ესეთი ის არის რომ ვისაც გაიყოლებენ გაიყოლო და ამიტომ აქ ჩვენი სიმრავლით ჩვენი სიმშვიდით ჩვენი სიმტკიცით ეს არ უნდა დაუსვათ ბატონო მამუჩარ მაჩაიძე დოთის ოცეკოს მეგობრებო გოგესალმებით შემაჯოხა შეგაგოვნებ ჩვენს სამშობლო ისე მოვიდა ხელისუფლებაში და აგზელებდნენ რასაც რაც ჰქონდათ მათ განსაზღვრა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი სამშობლო საქართველო განუმეორებელია, ჩვენთვის საყვარელია და ამას მურავენ უწყლოდს გასულ. ეხლა ამაზე რა ლაპარაკი ამ მამათმავლებებზეა. ამ მამათმავლებებმა პრაიდი უნდა გავაკეთოთ. პრაიდი რას უნდა? პრაიდი არის ნომების პარადი. ანუ რომელი ოჯახია პრაიდი? ესენი ლომები ყოფილა ჩვენ კუდრები ვართ თუ ჩვენ წარმოიდგინეთ ამები უნდა თვათ მამათმოვლებმა რომ აი გაიარო და ნახე რა კაკი ბიჭი ვარ რა კაკი გოგონა რომ ამაზე სამარცხვინო შეიძლება ვერ გაივლიან ეს ჩვენ სოფლიოში არის ტენდენცია რომ აი მამათმოვლებმა უნდა მოვიდნენ და მამათმოვლებმა უნდა ნახოთ მართონ ქვეყანა ასეთი იყო პლატონის ფილოსოფია. ხოლო არისო ბატონო ეს ამ შემთხვევაში პლატონი დიდი მოაზროვნე იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში მართალი არისო ასო. აი პლატონის ფილოსოფიას შევისწავლე. კარგად აჩვენებს იქ რომ ესე იგი სახელმწიფო უნდა მართოს მამათმოვლად. მაგრამ როდესაც 20 საუკუნის შემდეგ 20 საუკუნის წინაშე უფალი იესო ქრისტე მოვიდა ჩვენთან მან ქართველებს ხალხსა ჩვენს გარდა ფილოსოფიის ხალხებს დაანახა რა უნდა იყოს ადამიანი. მან ადამიანები გაადამიანა. წარმოა ის საშინელი თვისებები რაც მათ ჰქონდა ქრისტეს მოსვლამდე, ანუ ანტიკურ ხანაში. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვალდებულები ვართ გავიხსენოთ ჩვენი წმინდა მეფის ვახტანგ გორგასალის ანდერძი სათაწერია რომ ქართველებო მან დაწერა როგორც ქულებოდა ესეთი ანდერძი დაწერა ქართველებო. ქართველებო, მოგვდით ქრისტეს ჟურისათვის. გაუბრძოთ საქართველოს. აშენიძეა რა თქვა? რამანას ბატონმა მამუჩარმა ახსენა პლატონი. ძველი ესეთი რომაული გამონათქვამია. პლატონი ჩემი მეგობარია, მაგრამ ჭეშმარიტებო უფრო დიდი მეგობარია. მე მინდა აქციის მონაწილეებს ვთხოვოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ ჩვენი ხარდამჭერები იყვნენ ძალიან ბევრი. თითოეულ თქვენგანს ვთხოვოთ, თქვენს მეგობრებს, ოჯახის წევრებს, ყველას, ვისთანაც მიგიცდებათ ხმა. აიღეთ ტელეფონები და უთხარით.
6 საათზე, 7 საათზე. ქუძე კაცი, აქ უნდა გაირკვეს. ბოლო-ბოლო ამ ქვეყანაში ვინ არის უმრავლესობა, ვის უნდა მოუსმინოს თავრობამ, ხელისუფლებამ და ვისი თამაშის წესებით უნდა მოწესრიგდეს აქაურობა. ხო ესე დააყენეს ამ ხალხმა საქმე. კი ბატონო, ნახოთ, ვისი თამაშის წესებია აქ. გთხოვთ მაქსიმალურად ყველანი პარლამენტის წინ. აი ეს მცირე სამცო აქ იმყოფება ჩემო კარგებო. დღეს ქვენახართ ქრისტეს ეკლესია, დღეს ქვენახართ საქართველო. თქვენ გაგიმარჯოთ, მეტმა დაგლოცოთ და გაგაძლიერეთ. ვინჩემ ხდება თქვენ კარგი, ეს მათთვის იქნება კარგი. თუ არა ჩვენ გასატან ლევოს როგორმე გავიდა. აი ხარ. როგორც ქართველი დედა, მე მინდა მოუწოდო ყველა ქართველ დედას, რადგანაც ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენი მამაკაცები ომში ეცემოდნენ, ქართველი დედა იღებდა ხელში ხმალს და ნუზიხართ სახლებში, იბრძოლეთ ჩვენი შვილებისათვის, ჩვენი მომავლისათვის, გამოდით დადებით ჩვენთან ერთად და არანაკლებად ვიქნებით ჩვენ იმ ჩვენ სარწმუნოების სადარაჯოზე და ვერას დროს ვერ მოგვერევა ვერც ერგებეთ და ვერც ვერანაირი ურჩულოების წარმომადგენლები. მე ვთხოვ ქართველ დედებს, რადგან საშიშროება არის ძალიან დიდი, რომ მომავალ საქართველოში ჩვენი შვილები, შვილი შვილები სად გაიზრდებიან, დაფიქრდით და მართლა ქუძე კაცი დიდია პატარიანად გამოდით და აჩვენეთ ამ უსამართლო რუსთავი ორს, რომ არ ვართ ჩვენ ცოტანი. მადლობა ყველას, მოგიწვით ემოციებისათვის. ჩვენი შეკრება იზრდება რაოდენობაში, როცა დაცხა ცოტა ხალხი ჩრდილში გავიდა და ეხლა გაორმაგდა რაოდენობა და გვაქვს ინფორმაცია, რომ სამსახურის დამთავრების მერე უამრავი ხალხი მოდის. რეგიონებიდან მოდიან, თბილისი იკრიბება. ახლად მოსულებს მინდა მოახსენო, რომ ძალიან გაგვახარეს ჩვენმა ძმებმა, ჩვენმა თანამოქალაქეებმა. ჯერ იყო და სომეხი ჯიგარი კაცი გამოვიდა და მხარი დაგვიჭირა და თქვა, რომ ჩვენთვის ეს მიუღებელიაო და მოდით ტაშით მივესალმოთ მაგპიროვნებას. რაოდენიმე წუთის წინ აქ შემოგვიერთდნენ ჩვენი აზერბაიჯანელი ძმები და მივესალმოთ მათ ტაშით. და ეხლა კიდევ ერთი ძალიან სასიხარულო ინფორმაცია, აქ მოვიდა ჩემი მეგობარი. თქვენ იცით, რომ მსოფლიოში ყველაზე უნიკალური სოფელი ასირიელების, ძველი ასირიული კულტურის არის ქანდა და მსოფლიოს კულტუროლოგიაში ქანდა ითვლება ასეთ არქეოლოგიურ და ლინგვისტურ ოაზისად, რომელშიც ჩვენმა შემწყნარებელმა ერმა შეინარჩუნა ის, რაც ვერცერთმა იმპერიამ ვერ შეინარჩუნა. უძველესი ასირიული კულტურა ყველაზე თვითმყოფადი სახი. ორიგინალური ენით შენარჩუნებული არის სწორედ სოფელ ქანდაში და თავისი არამეული ენით, ანუ იმ ენით, რომელზეც იესო ქრისტე საუბრობდა. და მოვიდნენ ეს ჩვენი ძმები, აგერ არის ბესოოსი პოლი და ასირიელები ქანდადან და ვიდრე ჩვენ გვერდზე ვართ და მადლობათ მოგო, რომ მოხვდით გენათოლა, ვიყარხართ და ერთნი ვართ, ერთიანი საქართველო. დიდი მადლობა. კიდე მოდის ხალხი და გრძელდება ჩვენი დაუყრელობა. წნარად, მშვიდად, გაღიმებულად არავის არაფერი არ შეესალოს. არავითარი პროვოკაცია არ მოგვიწყონ, არცერთი სიბინძურის დროშა, არცერთი სიბინძურის მოწოდება იქვე გავატრევთ იქიდან. ჩვენ გვინდა მშვიდობა, სიწყნარე და გაღიმებული საქართველო. გაუმარჯოს გაღიმებულ საქართველოს. გაუმარჯოს!
ერთი რემარკა მინდა გითხრათ. ზეგან დრონი ააფრინეს და იქ რაღაც LGBT დროშა გადმოფრინეს. ცისარტყელა გადმოფრინეს, ცისარტყელას ფერები და მე მათ მინდა უთხრა და სრულიად საქართველოს კიდევ ერთხელ შევახსენო ჩემმა ლევანმა ჯაჩუამ გააკეთა განცხადება ძველი აღთქმიდან მოიყვანა ეს კონკრეტული მუხლები. და კიდევ ერთხელ უთხრა მათ ვინც ცდილობს რომ ღმერთის დაცემულ ადამიანთან შერიგების სიმბოლო გადააქციოს ბილწი მამათმავლობის სიმბოლოს რომ ცისარტყელა ეს არის ღმერთისა და ადამიანის შერიგების სიმბოლო და არა ადამიანისა დაცემულ ანგელოსთან ეს არის სწორედ მათი სიმბოლიკა ეს სატანური არსი სწორედ როგორადაც უნდა მათ წარმოაჩინონ ეს საკრალური სიმბოლოები და მე მათ გასაგონად მინდა ვთქვა როდესაც ჩვენ ჩაუჯდებით ერთიანი ძალები და ღმერთმა ჩვენ უკვე გაგვაერთიანა ყველანი ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენ ერთად გვკევართ უკვე და საკანონმდებლო ბაზაზეც ვიმუშავებთ ერთად და ვპირდებით მათ რომ ეს საკრალური სიმბოლიკები აისახება კანონში და ვერავინ თავისი ბილწი მამათმალური სატანური ზრახვები ვეღარ შეეხება აი ამ სიმბოლოებს ალბათოს საქართველოს გაუმერ ჯო გაუმერ ჯო გაუმერ ჯო და კიდევ ერთი ჩემმა მეგობარმა ძვირფასმა ჩვენმა მეგობარმა ბატონმა ლევან ვასაძემ გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ მომავალი პოლიტიკური ბატალიები და მომავალი პოლიტიკური ბატალიების წყალგამყოფი ეს იქნება პოლიტიკური სპექტრი სატანის მხარეს და პოლიტიკური სპექტრი საქართველოს მხარეს ეს იქნება პირდაპირი არჩევანი ხარ მამათმავლების მხარეს და ხარ მამათმავალი თუ ხარ სამშობლოს მხარეს ხარ წინაპრების მხარეს ხარ ქრისტე ღმერთის მხარეს და იცავს ეს მოდელთა ობებს გადაგვარებისგან ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წყალგამყოფი მეგობრებო სწორედ ამ გზაზე ძალიან მშვიდობიანად ძალიან რაციონალურად ყოველგვარი პოლიტიკური ინსინუაციებისა და პოლიტიკური სპეკულაციების გარეშე მხოლოდ საზოგადოებრივი მოთხოვნების დონეზე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პირველი გამარჯვება ეს უნდა იყოს ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმება კანონისა რომელიც ყველა უბედურების გენერაციის წყაროა თქვენ ძალიან კარგად იცით რომ მილიარდები იხარჯება სოფლიოში და პირდაპირ გეტყვით ეგრეთ წოდებული LGBT ლობის სოფლიო ეკონომიკა განიზომება 4.3 ტრილიონი დოლარი თქვენ წარმოგიდგენიათ და ამის წინააღმდეგ შეიძლება მხოლოდ ღმერთის ძალით ბრძოლა ეს არის ჩვენი ქართული ერთგულება მადლობა ყველას ვინც გვიერთდები ძმებო დებო ყველა ნაცნობის სახეა ყველა ჩვენიანები ხართ ძალიან მაგარი მუხტია საქართველოს გაუმარ ჯო გაუმარ ჯო გაუმარ ჯო არასოდომ საქართველოში არა დაიხაროთ ძმებო ქართველებო ან ჩვენი ერთგულება ჩვენი ერთგულება მხოლოდ ერთად რომ აიზეთი მოწვით სიმღერი პეტროეთის სიყვარული და მათი აუცილებლა შემოწევა ამათებოდათ რომ დავიკლებოდით ხან ერთდღეს დაანოს ეს გადადეს მეორე დაანოს გადაგება ნახეთ რა მიიღეს ათი იმდენი ხალხი მოვიდა ვიდრე გამოდიოდა ხოლმე აქამდე და ასი იმდენს მიიღებენ იმიტომ რომ ეს კონტრპროდუქტიულია ესე ნერვებზე თამაში ჩვენ არა ვართ ისერი რასაც ესე თიძე დაიხო და როგორც გინდა საითაც გინდა იქით გავუკეთებ მიმართულებას მილიარდებია დახარჯული ამ ქვეყანაში მილიარდები ყველა სეგმენტი საზოგადოების დაწყებული პოლიტიკოსებით თავრობით ტელევიზიით საზოგადო მოღვაწეებით გამოჩენილი სპორტსმენებით რეჟისორებით მეცნიერებით 99%-ში ყველა ნაკიდი ყო, ყველა გადაბირებული. ერთადერთი ქრისტეს ეკლესია და მულცველი ქართველი ერი, რომელიც ვერ იყიდეს და ვერ დააშინეს. და ღმერთმა დაიფაროს ჩვენი ქვეყანა იმისაგან, რომ ამ 100,000 მოწამის ქალაქში და აგერ პირდაპირ ქალაქის და საშოთის დაზრების ოპერატორი აგვე
წმინდა ალექსანდრე ნეველის დიდი ტაძარი იყო სამწუხაროდ პარლამენტია დღეს და სანამ ალბათ არ გამოსწორდება ეს ისტორიული კანონზომიერება ამ კედლებში ალბათ ნორმალური კანონმდებლობის მიღება მოვფიქრობ რომ შეუძლებელი იქნება მე თვითონაც რომ ასე ერთად ვიყოთ ორი ორაფერს ვერ დავგვაქვს ხო მისტერში გაერთიანებული ქართველს ერთ და ფერს ერთად ვინ მოერეო ყველანაირი პოლიტიკური კონტექსტიდან დაცლილი არ ეხა ჩვენი აქცია ვერაფერს ვერ მოგვიძებნია იმიტომ რომ ორი ისეთი მოთხოვნა რომელიც ყველასთვის ნორმალური ადამიანისთვის ნორმალური სულიერების ფსიქიკის ცნობიერების მქონე ქართველისთვის არის რა თქმა უნდა პირველ რიგში მისაღები რომ დაუკვდეს და სიბილწის პროპაგანდირება ანტიდისკრიმინაციური კანონი და მიიღონ ასევე ჩვენი მომავალი თავებების დამცავი ინიციატივული მოზარდთანობაზე მავნე ზეკავლენის მქონე პროპაგანდის საშუალება აიგზავნოს კანონი და ჩვენს დავისვენებთ გამერცვალებით ერი და ბერი იმიტომ რომ ამის გამო ჩვენ მუდმივად ქუჩაში არ უნდა ვიდგეთ ხალხები სირცხვილია უბრალოდ რაზე ვსაუბრობთ რომ ვიღაცა ჯერ საერთოდ ვერ წარმომედგინა თუ როდისმე ალბათ არ არის ქართველები ნუ ქართველი კაცი კოლგოტკაში აისმოდა პომადას აისმოდა და ქუჩაში გამოვიდოდა და გახდი ნაფარეს დაიჭერდა ხელში გაფერადი გახდი ჩემნაირი ოსეთი რამე არ ვიცი სიზმარშიც ალბათ არ დასიზმარია ჩვენს მოგვის ქოშმარულ სიზმარშიც მე მახსოვს ჩვენებული ბაბუაჩემი როდესაც ტელევიზორთან გახსოვთ როგორი დამოკიდებულება იყო პატარა ბიჭი იყო მაშინ ბებია და ბაბუა წინის დღეს ხმებოდნენ ტელევიზორთან ჩემი მომეკვე დედა ჩემი და მამა ჩემი და მე და ჩემი ძმა კათაში რესპექტი თქვენო მოყაზე რო აკოცებდა კაცი ქავს მაშინ სად იყო ეს ეროტიკა და უბიტურება რაც დღეს ხდება ტელევიზიით ბაბუაჩემი ფერზე წამოიჭრებოდა ხოლმე და ფუ ეს უზნეო დედაკაციო და ოთახიდან გადიოდა რცხვენოდა რომ მისი ძლების და შვილიშვილების თვალწინ კაცმა თავს საჯაროდ აკოცა ეხლა ეს ხალხი რომ გააკუცა და ეს დაანახო რაც დღეს საქართველოში ხდება ალბათ როგორც ბასეინში უკან ჩახტებიან საფლავში და ალბათ გზაში შემოგვაგინებენ კარგად ის ამიტომ თუ ჩვენ მართლავს ვნახავთ იმისთვის რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დეოკუპაცია მოხდეს და დავიბრუნოთ ის სამთავრობო ტერიტორიები და ის ჩვენი თეთრად გამოხატული კავკასიური ცნობიერების ძმები აფხაზები და ოსები შემოვირიგოთ აუცილებლად უნდა მივახციოთ იმას რომ ამ სიბილწის პროპაგანდა ერთხელ და სამუდამოდ დასამარხდეს საქართველოში იმიტომ რომ ყველაზე მეტად ეს უწყავს პერსპექტივას ჩვენი ტერიტორიული ცნობების ადგილს იმიტომ არც ერთ შემთხვევაში არც აფხაზები არც ოსები არ მოისურვებენ იმ სივრცეში ცხოვრება სადაც იქნება გეი აღლუმები მამათმოვლების პრაიდები ძერაბედურება ლომების პრაიდი გამოდგება კათმების პრაიდი არ გამოდგება და სადაც იქნება ერთგესიანთა კონცენტრები და აი ესეთი სიბინძური არ უნდა იმ ხალხს ესეთ სივრცეში ცხოვრება და არ ჩვენ არ გვინდა თავი გეჭრება ფერკავკასიაში დასაცინი ხალხი გავხდით უკვე მაგრამ ყველა დაინახავს დღეს ფენ სოფლიოში რომ ამ ქვეყნის ბატონ პატრონი არის მისი უდიდებულების ხობა ქართველი ერი და არც პოლიტიკოსები და არც ის მამაძაღლები ვინც უცხო ქვეყნებიდან იმართებიან ფინანსებიან და აი ამ სიბძურის და უზნეობის კულტივაციას ახდენენ დედაქალაქის ცენტრში მეთვალყოფით შეგვიწყაროს და შეგაზრდოს დაიხარეთ
აუ ვალი არაფერი არ იქნება გადაიდეს ამის სასამართლოში გადაიდეს სიტუერი გაფრთხილება მის შაბანა გაშენი ეხლა ეს არ არის ყველაზე დიდი ხილება იმათვის, ვინც ახლიდან უყურებს ამ ყველაფერს. აგერ ეტლით ინვალიდის ეტლიცის კაცი ფილიდან. მეგობრებო, ერთხელ თქვიდა, კიდევ მინდა გავაფიქსირო, რომ სუხიშვილები, რომლებმაც დაბედეს არ შეუშიდნენ და დააფიქსირეს თავისი პოზიცია, მინდა რომ მივესალმო და ტაში დავუკრეთ თავისი მაგარი ხალხიანობა, ქართული ცეკვა, ქართული ცეკვა შექმნა ზუსტად არ ამ ღირსეულმა ხალხმა და წესიერმა და პატიოსანმა ქართველებმა და არა იმ უჯიშოებმა, ვინც რა ვიცი რა მომავალ სუქადია საქართველოს და ქართველებს კაცმა არ იცის. სუხიშვილებს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! მადლობა, ხოდი. აი, სამსახურებიდან ერთება ქართველობა. არ დავიღლებით, უნდა იცოდეთ. ამ ქვეყნის გარდამარცხებულებმა, რომ ცდილობს, რომ გადააგვაროს ჩვენი მომავალი, რომ არ დავიღლებით, არ ჩვენის ქვეყნის სიყვარულში, არ ეკლესიის და ღვთისმსახურებაში და არ ჩვენი შვილების დაცვის საქმეში, არასდროს არ დავიღლებით, სანამ ჩვენში სული გიდგას, ყოველთვის დავიცავთ ჩვენს მომავალს. და ყოველთვის ვიზუკებთ იმისთვის, რომ აი ამ პროსპექტზე რაღაფია, რომ ჩვენმა შვილებმა, სნაიპრულად გაწონასწორებულებმა, ვაჟკაცებმა, ნამდვილმა ქართველებმა და არა გადაგვარებულმა მამათმავლებმა და ნარკომანებმა და რა ვიცი ათასი უფეთურებით დასნებულებულებმა. როდესაც ძალადობაზეა საუბარი, აი წარმოიდგინეთ ახლა როგორი მშვიდობიანი აქცია, როგორი სიყვარული ერთმანეთის მიმართ. აი პირდაპირ სიტყვას რო გძნობ ადამიანი ყველზე გაური და კაცისგან სიყვარული მოდის, სიტყვა მოდის, მომილი მოდის და ეს მოცვალადეები, ხალხი რომელიც რაღაცა რამოდენიმე ათეული ადამიანის, ესე იგი თავს მოხვეული ამ ძალადობის კულტივაციას ახდენს პირდაპირ, აი ძალადობს ქართულ საზოგადოებას, სტრესში ამყოფებს. უკვე რამდენი წელია, რამდენი 17 მაისია, რამდენი 20 ივლისია, რამდენი მარდამთავრდა მაგათი პრაიდები და მაგათი მამაძაღლობები, რა გასა
ეს უნდა დავამთავროს. ეს უნდა დავამთავროს. და ჩვენი ფავარი მოთხოვნა ეს არის. არანაირი პოლიტიკური მოთხოვნები, არანაირი სხვა რამ ჩვენ აქ არ შეგვიბა. ერთადერთი მოთხოვნა, ორი მოთხოვნა არის, აიძალოს ანტიდისკრიმინაციული კანონია. აფრთხილებდა უწმინდესი უწმინდის ხელისუფლებას. ყველაზე დიდი დანაშაული, რაც ამ ხელისუფლებამ ჩაიდინა.